Batumi ახალციხი ცენტრალურ მაგისტრალზე მოძრაობა ამ დროისთვის მხოლოდ სამხრივა და დასაშვები. Გამეობითი მეწყერის გამო სატრანსპორტო მიმოსვლა 3 საათით იყო შეფერხებული. Იმის გამო რომ ორი დღე ცენტრალურ მაგისტრალზე გადაადგილება შეზღუდულია, სასწავლო პროცესის შეწყვეტა ხიჭაურის ტბელ აბუსერიძის სახელობის სასწავლო უნივერსიტეტში. Სასწავლებლის საზოგადოებასთან ურთიერთობის ამსახურის უფროსის ინესა ფუტკარაძის თქმით, სტუდენტები და ლექტორები უნივერსიტეტში მისვლას დაახლოებით 3-4 საათი აგვიანებდნენ, შესაბამისად ადმინისტრაციამ სწავლის შეწყვეტის გადაწყვეტა წოტილება მიიღო. Სალექციო კურსი უნივერსიტეტში 9 იანვარს განახლდება. Მეწყერი აღნიშნულ მონაკვეთზე გუშინაც ჩამოწვა საავტომობილო მოძრაობა დაახლოებით 2 საათის განმავლობაში იყო შეჩერებული. ყოფა შესაბამისად დავრეკეთ უწყებაში და ელოდებოდნენ ტექნიკას და შესაბამისად ანუ სწავლა გადაიდო ამის გამო. უკვე მეორე დღეა რაც ეს მეცხერე მოდის. გუშინ დაიწინდა და ანალოგიურად დღესაც ჩამოვიდა. თუმცა ელოდებოდნენ ტექნიკას და შესაბამისად უკვე წამოვედი. შეწყდა იმიტომ რომ ძალზე როს ჩამოვიდა ძალიან დიდი მეცხერი, რომელსაც ადგილობრივი ტექნიკალ რეკომენდაცია საჭირო იყო, არ ვიცი ბათუმიდან მოდიოდა თუ შუახევიდან, არ ვიცი საიდან მოდიოდა, სპეციალური ტექნიკა მოვიდა და დრო დაჭირდა გაწმინდა. დაახლოებით 2-3 საათი, შეიძლება 4 საათიც და ამ ხნის განმავლობაში ჩვენ იქ რომ ყოფილიყავით, ვერავიდოდით რა, რომელსაც დავიწყებდით ჩვენ უნივერსიტეტს და დასრულებულიყო საჭირო დროს. ამიტომ შეფერხდა და გადაიდო. მეორე დღე აწოდა დასრულება სწავლის და ამიტომ შეწყდა 9 იანვრიდან ჩვეულებრივად გამოცდები განახლდება. ეს მაგალითად 2 საათით იყო ჩაკეტილი და გაიხსნა, ახლა პრობლემა არ არის, სამხრივად მოძრაობა აღდგენილია და დღეს შეიძლება გაიწვიოს მთლიანად და არაფერი პრობლემა აღარ იქნება. ამჟამად 2 ტექნიკა მუშაობს, 2 კიდე მალე მოვა და გონი გაიწმინდება.